ხშირად ვფიქრობ, რომ ადამიანს შინაგანი სიმნელე რო არ ჰქონდეს და შენი შინაგანი სინათლით რომ არ ცვლიდე მას, არც მუზა გექნებოდა, არც მუღამი, არც სიცოცხლის ღალისი. და სწორედ ესაა ჩემი აზრით საინტერესო, ვინც სიმნელეს ირჩევს, იმ ხალხის არაფერი გამიგება და არც მინდა ვიცოდე, მაგრამ ვინც სინათლისკენ ხართ, მოგესალმებით. და რილკეს ერთი ლექსი წარმოგიდგინოთ მინდა. 1899 წლის. შენ სიბნელეო, შენ სიბნელეო, რომლისგანაც წარმოვიშვები შენ ცეცხლის ალზე მეტად გეთფი თავდავიწყვებით. იმ ცეცხლის ალზე სამყაროში საზღვრებს რომ ავლებს, როდესაც წყინავს ერთი წრისთვის, როდესაც თვალებს შორს ვერ აწვდენენ წრეში მდგომნი, ირგვლივ სივრცეა მათ სიბნელეზე არაფერი აღარ იციან, მაგრამ სიბნელე გულში იტევს და გულზე ირთავს ფორმებს ცეცხლის არ ცხოველებს და მეც ჩემი ტვირთით, როგორ აგროვებს ამ ყველაფერს თავს, როგორ უყრის ადამიანებს და სამყაროს სიმტლუვრეს ურყევს. არ გამოვრიცხამ რომ ის აქვე ჩემ გვერდით სახლობს, რომ დიდი ძალა ამოძრავებს ჩემ ახლო მახლო ძალიან მჯერა ღამეების.